გამარჯობა, ეს ჰეშტეგია დღევანდელ გადაცემას მე და მარიამ ვოლკოძე წავიღო. მოგესალმებით. მართლმადიდებლობის საპარლამენტო შორისო ასამბლეის 26-ე სესია ჩაშლილია. ღონისძიების ყველაზე არასასურველ სტუმარს საქართველო დაატოვებინეს. სერგეი გავრილოვი, რუსეთის დუმის დეპუტატი კომუნისტური პარტიიდან, იყო ის სტუმარი, რომლის საქართველოში ყოფნას ხმაურიანი დაპირისპირება და მოქალაქეთა საპროტესტო აქციები მოყვა. საპროტესტო აქციები მოეწყო დედაქალაქში, ასევე ბათუმში, ზუგდიდში და ქვეყნის სხვადასხვა ქალაქში. სირცხვილია ამ ლოზუნგი დაგმეს მოქალაქეებმა დღევანდელი ფაქტი. მართლმადიდებლობის საპარლამენტოშორისო ასამბლეა გუშინ სახელმწიფო ცერემონიების სასახლეში გაიხსნა და 22 ივნისამდე უნდა გაგრძელებულიყო. ხდომა დღეს საქართველოს პარლამენტის შენობაში განახლდა და მას სერგეი გავრილოვი უძღვებოდა. არც მეტი, არც ნაკლები საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში მოკალათებული. ქართულ საკანონმდებლო ორგანოში გავრილოვის გამოჩენა პირველებმა ევროპული საქართველოს წევრებმა გააპროტესტეს. ასამბლეის წევრებმა, ქართველმა დეპუტატებმა კი კოლეგების ეს პოზიცია არ მოიწონეს და აკვეთას შეეცადნენ. ამ მხრივ ყველაზე მეტად ადამ არშანია, ემზარ კვიციანი და ზაქარია ქუცნაშვილი აქტიურობდნენ. ქუცნაშვილმა მოგვიანებით ბოდიში მოიხადა, თუმცა ერთადერთი დეპუტატი, ვისაც მყისიერი რეაქცია ჰქონდა სოციალურ ქსელში გავრცელებულ ფოტო და ვიდეო მასალაზე, სადაც გავრილოვი კობახიძის სავარძელში ზის, თამარ ჩუკოშვილი იყო. ქართული ოცნების დანარჩენი წევრების კომენტარები და შეფასებები მას შემდეგ ნახეთ, რაც პარტიის დამფუძნებელმა ბიძინა იონიშვილმა გააკეთა განცხადება. დაუშვებელია საქართველოს პარლამენტში ოკუპანტი ქვეყნის წარმომადგენელი ხელმძღვანელობდეს რაიმე სახის ფორუმს. ეს იყო პროტოკოლური შეცდომა, რომლის პოლიტიკური სიმძიმე სამწუხაროდ ვერ გაითვალისწინეს ორგანიზატორებმა, განაცხადა ბიძინა იონიშვილი. თავად კობახიძემ, რომელიც ვიზიტით აზერბაიჯანში იმყოფება, განაცხადა, რომ ის, რაც პარლამენტის ხდომათა დარბაზში ვიხილეთ, აბსოლუტურად მიუღებელი იყო. კობახიძემ თქვა, რომ არ იცოდა ღონისძიების პარლამენტში გამართვის შესახებ. მაშინ რატომ აფასებს უმრავლესობა ორგანიზატორულ გაუგებრობად? რა მოხდა სინამდვილეში, რა გათვალა და რა ვერ გათვალა ხელისუფლებამ? სტუმრებთან ერთად უნდა ვისაუბროთ დღის თემაზე. დღეს ჩვენი სტუმრები იქნებიან მალხაზ ჭკადუა, დავით უსუფაშვილი და შოთა დიღნელაშვილი. მათ შორის მალხაზ ჭკადუა სტუდიაში გვეყოლება ჩვენთან, ხოლო დანარჩენ სტუმრებს ჩვენ შევეხმარებით Skype-ით, ასევე ტელეფონის საშუალებით. საღამოშიტობის მალხაზ, ხო, მოვწანდე ჩვენთან. როგორ გძანდებით? მადლობა მოწვევისთვის. მალხაზ, დღეს ჩვენ თქვით უკვე, რომ სხვადასხვა საქართველოს სხვადასხვა ქალაქში გამართა აქციები, მათ შორის 3 საათზე ბათუმშიც ჰქონდა საპროტესტო აქცია და ვიყავით ჩვენც, რა თქმა უნდა, ეს ის შემთხვევა, როცა ვერ არ შეიძლება რომ იყოს ნეიტრალური. ჩვენ ნახეთ, როგორ სწრაფად მოიყარეს ადამიანებმა თავი მის გასაპროტესტებლად, რაც ვიხილეთ დღეს საქართველოს პარლამენტში. მათ შორის იყავით თქვენც და ჩვენ იქ მოვისმინეთ უკვე შეფასებები, თუმცა მაყურებ ბლისთვისაც კიდევ ერთხელ რომ შევაფასოთ დღევანდელი ფაქტი. აი, პირველი თქვენი შეფასება როგორია დღევანდელ მოვლენასთან დაკავშირებით? ყველაზე დიდი აღშფოთება გამოიწვია იმ ფოტო და ვიდეო მასალამ, სადაც გავრილოვი ზის საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში, საქართველოში, საკანონმდებლო ორგანოში. თავისთავად ცხადია, რომ სანახაობრივად და ემოციურად ყველაზე მძიმე საზოგადოების დიდი ნაწილისთვის სწორედ ის იყო, რომ სპიკერის სავარძელი დაიკავა გავრილოვმა. თუმცა ჩემთვის, როგორც სამოქალაქო აქტივისტისთვის, ალბათ თავიდან ბოლომდე პროცესი არის ძალიან ცუდი, იმიტომ რომ ყველა წესის დაცვით და ყველა ლოგიკიდან გამომდინარე, ადამიანი არ უნდა შემოსულიყო საქართველოში. მას ღიად გაცხადებული კრემლისტური პოლიტიკა აქვს საქართველოს მიმართ, ის არ აღიარებს ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტს, ის ამ ნამყოფი არის აფხაზეთსა და სამოჩაბლოში, თბილისის ოფიციალური თბილისის გვერდისავლით და შესაბამისად ყველა, ასე ვთქვათ, მოთხოვნიდან გამომდინარე, დათქმიდან გამომდინარე, ის არ უნდა ყოფილიყო საქართველოში. ყოველ შემთხვევაში მის შემოსვლამდე გარკვეული დისკუსია უნდა გაჩენილიყო საზოგადოებაში და ამ დისკუსიაში მთავარი ჩვენ უნდა გვენახა ხელისუფლების პოზიცია, თუ რას აპირებდა გავრილოვის საქართველოში ვიზიტთან დაკავშირებით, იმიტომ რომ რამდენიმე დღის წინ გავცხადა ეს ინფორმაცია, ჩვენ ვიცოდით ამ ასამბლეის ჩატარების შესახებ. ახლა უკვე ვისმენთ გარკვეულწილად რაღაცა წუხილებს ხელისუფლების წარმომადგენელთა მხრიდან, რომელიც არამხოლოდ დაგვიანებულია, არამედ ჩემი აზრით ძალიან დიდი მცდელობაა, რომ საზოგადოება შეცხომაში იყოს შეყვანილი. და პირველი რატომ გარკვეულ შემთხვევითობას მიაწერეს ის, რომ ეს ადამიანი, ამ ადამიანმა დაიკავა ბერძენი წარმომადგენლის პოზიცია, ადგილი, და ამიტომ დაჯდა იმ ადგილას, სადაც რამაც ჩვენ საბოლოო ჯამში გამოგვიყვანა წყობილებიდან. თუმცა თუ ჩაიხედავთ, თუ ჩაიხედავთ განაცვლება ამ სხდომის იყო ერთ-ერთი. კი, რა თქმა უნდა. თუმცა თუ ჩაიხედავთ ამ ორგანიზაციის ასამბლეის ოფიციალურ გვერდზე, გავრილოვი არის პრეზიდენტი.
ამ ორგანიზაციის შესაბამისად, ვინ თუ არა პრეზიდენტი, უნდა მისალმებოდა ამ ასამბლეას და რა თქმა უნდა, რა საჭირო იყო ამ კონფერენციის თუ ფორუმის ჩატარება საქართველოს პარლამენტში, სადაც მე ვფიქრობ, რომ ოკუპანტი ქვეყნის წარმომადგენლის და ოფიციალური დუმის წევრის ადგილი ნამდვილად არ არის. Სხვა საკითხია, თქვა, კომუნისტი, კომუნისტი, კომუნისტი დეპუტატი დუმის და მართლმადიდებლობა ერთად როგორი ხარშება, ნამდვილად არ ვიცი და ზოგადად სეკულარულ სახელმწიფოში რატო უნდა ვატარებდეთ მართ რელიგიური ნიშნით გარკვეულ ფორუმებს, სადაც მონაწილეობენ დეპუტატები, ეს კიდე სხვა საკითხია, თუმცა იმ პირობებში, როდესაც მართლა ყოველდღიურად იტაცებენ ჩვენს მოქალაქეებს, მიწებს, არღვევენ ჩვენი საერთაშორისო სამართლით აღიარებულ პრინციპებს საქართველოსთან მიმართებაში, რატომ არ უნდა ვილაპარაკოთ იმაზე, თუ რამდენად მიზანშეწონილი იყოს საერთოდ რუსეთის დელეგაციის მიწვევა, მოწვევა და თან ამ ყველაფერს მაინც ხარჯებზე გავიყვანდი კიდე. თქვენ თქვით წეღან, რომ კომუნიზმი და რელიგია მართლმადიდებლობა საერთოდ რაშუაშია. გუშინ ზაქარია ქუცნაშვილმა, რომელიც ხელმძღვანელობდა ქართულ დელეგაციას, ქართულ წარმომადგენლობას ამ ფორუმში, ესეთი განცხადება გააკეთა, რომ პარლამენტარიზმის წვლილი თანამედროვე სოციალური და პოლიტიკური მოვლენების გააზრებაში, ასე ერქვა ზოგადად კონფერენციაზე ზაქარია ქუცნაშვილმა, თქვა, რომ ის იმედოვნებს, რომ საქართველო გამოიყენებს აღნიშნულ ფორუმს ცნობადობის გაზრდისთვის, რელიგიური ტურიზმის მის განვითარებისთვის და ქრისტიანულ სამყაროში მტრის მიერ ჩადენილი ქმედების წარმოსაჩენათო. ან ეს ყველაფერი რაღაც სხვა ჭრილში ქონდა წარმოდგენილი და საერთოდ ვერ ხედავდნენ პრობლემას ეს ადამიანები, რომ ამ დელეგაციაში რაღაც რუსეთის. მე მგონია, რომ ამ ოფიციალურად დაწერილი დღის წესრიგის მიღმა პოლიტიკური მდგენელი სულ სხვა რამეზე იყო, ასე ვთქვათ, გაკეთებული ჩემი აზრით და ბუნებრივია, სწორედ ამ კითხვებზე პასუხის გაცემა მოუწევს ხელისუფლებას დღეს. ჩვენ მომზადებთ განცხადებას ევროატლანტიკური საბჭოს სახელით და ბუნებრივია, ეგ ძალიან ბევრ აქცენტს ვაკეთებს, სწორედ მთავარ აქცენტს სწორედ იმაზე ვაკეთებთ, რომ ბოლო პერიოდში ეს ჰიბრიდული ომის შედეგები და პროცესი პირდაპირ ეხება საქართველოს რუსეთის მხრიდან მომავალი და ბუნებრივია, ჩვენ სვამთ კითხვას, რომ ამ საფრთხეების გათვალისწინებით ამბედად მზად არის ჩვენი სახელმწიფო, რომ დაიცვას საკუთარი თავი პროვოკაციებისგან თუ ასეთი რბილი ძალის გამოყენებისგან. არის ეს ფორუმი, მართლმადიდებელთა ფორუმი, სწორედ ის, რაზეც ზაქარია ქუცნაშვილი საუბრობდა, თუ ეს არის რუსეთის მორიგი რბილი ძალის მორიგი ინსტრუმენტი საქართველოში? სამწუხაროდ, აი ურთიერთ გამომრიცხავი დღეს გაკეთებული განცხადებები გამორიცხავს იმას, რა ჩვენ ნახეთ გუშინ და გუშინ წინ. მათ შორის ბიძინა ივანიშვილის განცხადება, გავრილოვთან დაკავშირებული, გავრილოვთან გადაღებული ფოტოები, გარკვეულწილად რაღაც კეთილგანწყობილი გამოჭრებული. მე უბრალოდ კითხვას ვამ, მსგავსი ფორუმის ჩატარება უკრაინაში დღეს შესაძლებელია პოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე? მე მგონი არა. რუსეთის დუმის დეპუტატს უკრაინის რადაში არავინ არ უმასპინძლებს და მით უმეტეს რადა სპიკერის ადგილს არ დაუთმობს. ეს არის იმ სისუსტის და იმ, ასე ვთქვათ, არასწორი პოლიტიკის შედეგი, რასაც ატარებს საქართველოს ხელისუფლება. ხანდახან ეს პოლიტიკა ახალისებს კიდევაც გარკვეულწილად პრორუსული თუ რუსული ძალების გააქტიურებას საქართველოში, ეს სხვადასხვა კუთხით გამოიხატება და ჩვენ ამას რა თქმა უნდა ვადევნებთ თვალყურს და ბუნებრივია, ამიტომაც გვაქვს ესეთი მძაფრი რეაქცია. რა შეეხება ბათუმის აქციას, ორ სიტყვას ვიტყვი, ეს მართლაც სპონტანურად დაგეგმილი აქცია იყო, რა თქმა უნდა ემოციურ ნიადაგზე, და ძალიან დიდი მადლობა თითოეულ ბათუმელს, ბათუმის სტუმარს, ვინც შემოგვიერთდა. ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ეს სწორედ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლების მხრიდან ასე ვთქვათ, განხორციელებული იდეა იყო, რომელსაც მე ძალიან ბევრი ჩვენი მეგობარი, თანამოაზრე, სხვადასხვა პოლიტიკური გემოვნების ადამიანი შემოვერთა. ამით რისი თქმა მინდა, რომ არის საკითხები, რომელთა გარშემოც საზოგადოებას უნდა ქონდეს კონსოლიდაცია. ეს არ არის პოლიტიკური გემოვნების საკითხი, ეს არის გადარჩენის ყოფნა არ ყოფნის საკითხი და თუ დეოკუპაციასთან დაკავშირებით არ ვიქნები ჩამოყალიბებული როგორც საზოგადოება, სხვა საკითხზე ალბათ ჩამოყალიბება გაგვიჭირდება. ამიტომაც მნიშვნელოვანი იყო, რომ ბათუმი, თელავი, გორი, ზუგდიდი, ქუთაისი, ყველა დიდი თუ მცირე ქალაქი დღეს ერთიანი იყო ამ პროტესტში და ძალიან მისასალმებელია ეს. ახლა მე ერთი მეც მინდა რომ დავამატო, დღეს ყველაზე სუდი რაც ვიხილე ალბათ იყო, ორი ქართველი დეპუტატი, რომელიც მზად იყო, სხვა ორი ქართველი დეპუტატი ფიზიკურად ჩამოეთრია პარლამენტის ტრიბუნიდან იმისთვის, რომ გაეთავისუფლებიათ რუსისთვის ადგილი, რაღაც ასე მეტად პატრიოტ ალიანსის წევრის გამოგონილს ადამიანიეს და ემზარკუციანის, ჩვენ ნახეთ ეს კადრები. სულ ასეთი რაღაც პრორუსული საკითხები, რომლებიც
ძალიან ისეთ წინააღმდეგობაშია ჩვენს განცხადებულ საგარეო პოლიტიკასთან, ყოველთვის რაღაც სახით უკავშირდება ხოლმე ჩვენს რელიგიას. ხომ ართული რომ საქართველოს საპატრიარქომ ან სხვა სასულიერო პირებმა ძალიან ღიად დროა დააფიქსირონ, რომ არაფერი მართლმადიდებლური არ არის რუსეთთან მეგობრობაში. რატო ვართ დღემდე შეცდომაში და რატო გვგონია რუსეთი ერთმორწმუნე ძმა? აი ეს ნარატივი, რა თქმა უნდა, მოდის გარკვეული დიდი დროა პრინციპში საქართველოში და რა თქმა უნდა, მეც როგორც ქვეყნის მოქალაქეს დიდი იმედი მაქვს, რომ ქართულ საქართველოს ეკლესიაში ამაზე ღია დაიწყებს საუბარს, თუ სხვა ინტერესებთან არ გვაქვს საქმე, რომ ეს თითქოს ერთმორწმუნეობის ხაზი საქართველოსთვის სარგებლის პუნქტი ნამდვილად არ არის. ჩვენ შეიძლება ვილაპარაკოთ იმაზე, თქვა, სულაც არისო ჩვენი ერთმორწმუნე, არც პოლონეთი, არც საფრანგეთი, არც გერმანია, არც სხვა ქვეყნები, აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები, მათ შორის დასავლურ ევროპულ ქვეყნებთან ერთად, მაგრამ 2008 წლის ომის დროს სწორედ ამ ქვეყნის პირველი პირები ჩამოვიდნენ და მათ გაგვიწოდეს პირველი დახმარების ხელი, მაშინ როდესაც ერთმორწმუნე რუსეთი ბომბავდა ჩვენს ქვეყანას, წვავდა ჩვენს სახლებს და ანადგურებდა ოჯახებს. შედეგად თქვენ იცით როგორი დრამატული და როგორი კატასტროფული ასე ვთქვათ ნაყოფი მივიღეთ ამ რუსეთის აგრესიისგან და შესაბამისად აი ეს ნარატივი ალბათ უნდა მივიწყებულ იქნას და ზოგადად საჭირო არის რომ ძალიან ღიად ვილაპარაკოთ იმაზეც რამდენად დამოუკიდებელია საქართველოს საპატრიარქო და რატომ არ აქვს მას ის რეაქცია, რომელსაც საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი ელოდება ხოლმე რუსეთთან მიმართებაში. მალხაზ ცოტახეთთან შეგაწყვეტინოთ, დავით უსუფაშვილი გვერდდება ჩვენ სატელეფონო ხაზზე, შენების მოძრაობის ლიდერი, პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე, რომელიც გააკეთებს თავის შეფასებას აღმშვიდობის. ბატონ დავით, გესმით ჩვენი ხმა? მოგესალმებით. ბატონ დავით, ის რაც ვიხილეთ დღეს, აი მარტივად კითხავთ, რა შეფასებას გაუკეთებთ თქვენ? ეს უმძიმესი მოვლენა თითოეული მოქალაქისთვის, მე მგონი, იმიტომ რომ მორალურად ამაზე მეტი ეროვნული შეურაცხყოფა როგორ შეგვეძლო მიიღო, მე არ ვიცი. ეს იყო უმძიმესი პოლიტიკური შეცდომა, რომლის გაპროგნოზირება და თავიზანაცვლება იყო ძალიან მარტივი, მაგრამ როგორ ჩანს ხელისუფლების ყველა უბანზე უკვე დარღვეულია სახელმწიფოებრივი განშის სქემა და გადაწყვეტილების მიღების სისტემა და ესეთი უმძიმესი პოლიტიკური შეცდომებიც უკვე ჩვეულ მოვლენად იქცა ოცნებისთვის. ბატონო დავით, ერთი ძალიან საინტერესო მოვლენა ფიქსირდება ხოლმე ყოველთვის, როცა რაღაცა აქტუალური საკითხი ხდება, თუმცა მე არ ველოდი, რომ ასეთ ცალსახად რაღაც ყველა რო შეთანხმებული უნდა ვიყოთ ამ შემთხვევაში ასე მოხდებოდა. ჩვენ ნახეთ, რომ სრულიად საპარლამენტო უმრავლესობა გამონაკლისებს, თუ არ ჩავთვლით, სუნ თქვა შეკრული ელოდებოდა ბატონი ბიძინა ივანიშვილის ინსტრუქციას, რომ მისი განცხადებები და მესიჯები არ აცდენოდა პარტიის თავმჯდომარის განცხადებებს და მესიჯებს. ერთადერთი გამონაკლისი იყო ჩუგოშვილი, რომელიც ვახსენეთ, რომ არ დაელოდა ბიძინა ივანიშვილის განცხადებას და დააფიქსირა თავისი პოზიცია. რაზე მეტყველებს მსგავსი პოლიტიკური მოწყობა? ხომ არ ვართ ამ პოლიტიკური მოწყობით და არქიტექტურით, რომელიც ახლა ჩვენ ქვეყანაში გვაქვს, უფრო ახლოს რუსეთთან, ვიდრე ევროპასთან და ისედაც სხვა რა გვაქვს გადადგმული უკვე ნაბიჯები პროდასალური ორიენტაციის საწინააღმდეგო მიმართულებით? ჩვენ დასავლური მიმართულება დეკლარირებული გვაქვს 30 წელია, მაგრამ ამ ხნის განმავლობაში ერთნაირად თუ დასავლეთისკენ ვდგავთ ორი ნაბიჯით, ან რუსული ნარატივისკენ მივდივართ, ან კიდე უფრო უარესისკენ. სახელმწიფო, რომელიც არ იმართება ინსტიტუტებით, შეიძლება იმართებოდეს ცოტა უფრო ჭკვიანი ან ცოტა უფრო უჭკო მმართველი ბელადის მიერ. მაგრამ საბოლოო ჯამში ცოტა უფრო ჭკვიანი ბელადიც კი ქვეყანას უცხოთან მიიყვანს, იმიტომ რომ ასეთ ვითარებაში ქვეყანა, რომელსაც დეკლარირებული აქვს კონსტიტუციური დემოკრატიული სისტემის ერთგულება, არის სრულად უპატრონო. ჩემთვის სამწუხაროდ ის რაც ხდება, არ არის მოულოდნელი, იმიტომ რომ 2014 წლიდან ქართული ოცნების სახელისუფლებო სისტემის საქმე უკან წავიდა. მაგრამ რაღაცები მაინც ხერხდებოდა. წინა პარლამენტში ამ დელეგაციას, მართლმადიდებელი საპარლამენტოს ასამბლეის დელეგაციას, მაშინაც ზაქარია ქუცნაშვილი ხელმძღვანელობდა. მაგრამ არც ერთი გადაწყვეტილება მას უჩემოდ არ მიუღია და ჩვენ გვქონდა ხოლმე განსჯა, მაგალითად ათენში როცა ჩატარდა ამ ასამბლეის თემა, ჩვენ ჩავედით და მივიღეთ მონაწილეობა. მოსკოვში როცა ტარდებოდა, მაშინ უარი თქვით და ჩვენი დელეგაცია მოსკოვში არ გაემართა.
აი როცა მოსკოვში დელეგაციას არ ვაგზავნიდით, მახსოვს ეს საკითხი, კოალიციის პოლიტსაბჭოზეც განვიხილეთ. Да Иванишвили წესრებოდა იქ და კიდევ სხვა პოლიტიკური ლიდერებიც არასაპარლამენტო სისტემიდან, იმიტომ რომ ჩავთვალოთ დღეს ხო ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური საკითხი და ჩვენ გადავწყვიტეთ არ ჩასვლა, იმიტომ რომ გავიაზრეთ რომ ამ საქმეს ექნებოდა მეტი ნეგატივი ქვეყნისთვის ვიდრე პოზიტივი. ამიტომ ახლა ასე თითის გაშვერა რომ თითქოს კუცნაშვილმა გადაწყვიტა ეს ყველაფერი და სხვა არის არაფერი არ ეკითხებოდა, ეს არის ნუ მორიგი მე გამოხატულება იმისა, რომ აი ძალიან ხშირად ვლაპარაკობენ იმაზე გუნდი და გუნდოით ამოგვიყვანეს ხოლმე ყველაფერი. არანაირი გუნდი მან არ არსებობს. არის დეზორიენტირებული, დემორალიზებული ადამიანების ერთობა, რომელიც ჩამოკიდებულია ივანიშვილზე, მისი თვალის დახალხავების აი თიქნება ასე მოქმედებენ, იმიტომ რომ სამწუხაროდ მათი დღევანდელობა და მომავალი მას უკავშირდება. და აქ ის შეცდომები გარდაუვალია. ეს შეცდომა ვერ და არ შეიძლება მოგვარდეს იმითი, რომ ვინმე ოდიში მოიხადოს, ან ვინმე თანამდებობიდან გადადგეს. დამშვენებლობა აქვს უკმაყოფილზე გადადგებას თუ ვინმე სხვა მოაკიდა. მთავარია შეიცვალოს მიდგომები. ბატონ დავით. გამოსავალი ხელისუფლებას უდევს მაგიდაზე. ორი კვირის წინ შევიდა იქ საკონსტიტუციო ცვლილების პროექტი, რომელიც არის გამოსავალი. პოლიტიკური სისტემის გაჯანსაღების გამოსავალი და ქვეყნისთვის განვითარების შანსის მიცემისთვის გამოსავალი. ბატონ დავით, დღეს ბიძინა ივანიშვილიც უკაცრავად გაგაცხადინებ, დღეს ბიძინა ივანიშვილმაც პროტოკოლისკენ გაიშვირა ხელი, დანარჩენი განცხადებები რაც მოვისმინეთ, პრინციპში რაღაც ორგანიზატორულ გაუგებრობაზე საუბრობენ. თქვენ როგორ ფიქრობთ, მართლა არიწოდა, თითქოს არიწოდა ხელისუფლებამ, რომ ესეთი რაღაცა მოხდებოდა, რა გათვალა ან რა ვერ გათვალა, რაზე ქონდა თვლა საერთოდ, როგორ შეაფასებთ აი ამ მოვლენას? ეცით რა, მოდი არ ვიცი, მეორე მესამე კლასელ ბავშვს, ვისაც ყავს ოჯახში, დაუშვათ ასეთი ამოცანა, რომ ესე იგი რაღაც ორგანოს ხდომა ტარდება პარლამენტის შენობაში და ამ ხდომის ორგანოს ხელმძღვანელია პარტიული გავლილობი. მოხდება თუ არა ის პარლამენტის სპიკერის სავარძელში. ამას რამე დიდი სჭირდება? დიპლომები ჰარვარდის და ვიცი სტენფორდის, თუ ელემენტარული რამ ჭირდება? ყურადღება, კონცენტრირება და სახელმწიფოებრივი მიდგომები და არა ზერელე დამოკიდებულებები, არა პერსონალური კიშკობები ოპოზიციასთან თუ ერთმანეთთან. გეგმა, ასეთი ღონისძიებების დეტალური გეგმა ყოველთვის არის შემუშავებული, დამტკიცებული პარლამენტის თავმჯდომარის ხელმოწერით, რომელიც არის აი უკიდურეს დეტალებამდე გათვლილი. აეროპორტი, სადილი, სხდომა, სასტუმრო, თარჯიმანი, უსაფრთხოება, ადგილები დაწესებული მასშტაბში, დარბაზში, სადაც ღონისძიება ტარდება, ვინ რომელ ადგილს იკავებს, პროტოკოლის რომელი თანამშრომელი რომელ კუთხეში დგას და რომელზე პასუხისგებელია. ბატონ დავით, თქვენ გაქვთ ამის გამოცდილება და გვითხარით, ჭირდება თუ არა პარლამენტის თავმჯდომარის ხელმოწერა ამ დოკუმენტს, იმიტომ რომ დღეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ ჰქონდა ამ დოკუმენტს, პროტოკოლის დოკუმენტს კობახიძის ხელმოწერა. კობახიძემ თქვა, რომ არ იცოდა ამ ღონისძიების შესახებ, რომელიც გამართებოდა პარლამენტში. ეს არის შეუძლებელი და უშვებელი და წარმოუდგენელი, რომ ასეთი გეგმა წინასწარ არ ყოფილიყო დამტკიცებული პარლამენტის თავმჯდომარის მიერ. იმიტომ რომ ამ დამტკიცებული გეგმის შესაბამისად მუშაობს მერე 10-მდე სახელმწიფო უწყება ასეთი ღონისძიების ჩატარების დროს. დაცვის სამსახური, აეროპორტი, კიდეგეობლები, თავის მომსახურება, სასტუმროები, ძღოლები და ასე შემდეგ და აი ეს გეგმა რომ ფიქსდება ამის საფუძველზეა მერე რომ სხვა უწყებები აკეთებს საკუთარ ფუნქციებს. და მე უბრალოდ ვერ წარმომიდგენია რომ ასეთი გეგმა არისო დამტკიცებული. მეტიც, მე დღეს როგორც მითხრეს, ასეთი გეგმა ჟურნალისტებმა ნახეს და გამოაქვეყნეს. ბატონ დავით, ბოლო კითხვას დაგისვამთ, სანამ დაგემშვიდობებით, როგორ განვითარებას ელოდებით მოვლენების, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ საპროტესტო ტალღა იზრდება, სტუდენტები შეუერთდნენ ამ აქციას, როგორც დედაქალაქში, ასევე სხვა ქალაქებშიც ადამიანები აპროტესტებენ ამ ფაქტებს. როგორ განვითარებას ელოდებით თქვენ? ამ მოვლენებში ჩვენ ისიც ვნახეთ, რომ როგორც ადრე სხვა ასეთი კრიზისული ვითარებების დროს ქვეყნის მთავარი თანამდებობის პირი პრემიერ-მინისტრი არის სრულიად უძლური და უსუსური. მანაც საღაცხვებისგან გაიშვირა ხელი, ნაცვლად იმისა, რომ ამ საკითხებზე რაღაცა ლიდერობა გაეწია კრიზისიდან გამოსვლის პროცესისთვის მაინც. ასე რომ ყველაფერი ისევ იქნება ჩამოკიდებული იმ ივანიშვილზე, ის რამდენად შეშფოთდება, რამდენად დაინახავს, რომ სერიოზულია კრიზისი და ასე შემდეგ.
მე გონია დარწმუნებული ვარ, რომ ეს ის მდგომარეობა, როდესაც ქართული ოცნების მხრიდან ძალაუფლებაზე ჩაბღა უჭება, აუცილებლად მიგვიყვანს იქამდე, რომ ამ ჩაბღა უჭებულ ძალაუფლებას ბოლო-ბოლო ივანიშვილი ისევ სააკაშვილს გადასცემს. აი აქამდე მიიყვანს საქმეს ამ ჩაბღა უჭებელი. მეორე შემთხვევაში, თუ ის დაუშვებს სამართლიან პროპორციულ არჩევნებს, მაშინ შესაძლებელი გახდება საქართველოს წინ წასვლა, კოალიციური ხელისუფლების კულტურის დამკვიდრება, ერთმართველობის დასრულება და ივანიშვილის ასვლად რაღაც სააკაშვილის რევანშის მიღება კი არა, არამედ ჯანმრთელი ნორმალური მართლობის სისტემის მიღება. თუ ასე გააგრძელა და ასე გაჯიუტა, ეს რაც ხდება ახლა, პროცესებს მიაქანებს იქეთკენ, რომ 2012 წელს ივანიშვილმა რო გამოართვა, რა მოგიჯა ხელი და ძალაუფლება სააკაშვილს, ახლა ნენელა კალთაში ჩაუდებს იმას უკან. დიდი მადლობა ბატონო დავით, დავით უსუფაშვილი, საქართველოს პარლამენტის ყოფილი სპიკერი და შენების მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი. გვერდებოდა სატელეფონო ჩართვით, ჩვენ სანამ შემდეგ სტუმართან გადავალთ, მინდა ერთი ცოტა დაგისვამ ახალხაზს. დღეს ჩვენ ნახეთ ქალაქის მერის, თბილისის მერის უბრალოდ კახკალაძის განცხადება, რომელიც შეაფასა ეს მოვლენები, რაღაც ნახევრად პასუხისმგებლობის აღება და ნახევრად ბოდიში იყო. რამდენად საკმარისია ასეთი განცხადების მოსმენა პოლიტიკური ლიდერშიფისგან და იქნება თუ არა საკმარისი, მაგალითად ის, რომ ხელი შეაწმინდონ ერთ-ერთ კონკრეტულ დეპუტატს, მაგალითად ზაქარია ქუცნაშვილს, თუ ფიქრობ, რომ რაღაცა უფრო მეტი პასუხისმგებლობა უნდა იგრძნოს მართულმა ძალამ? ჩვენ სამწუხაროდ დავეჩვენთ ბოდიშებს და ამ ბოდიშების შემდგომ რაღაც არაეფექტიან გადაწყვეტილებებს, ამიტომ მე მგონია, რომ ჩემთვის როგორც მოქალაქისთვის ეს თავისთავად ცხადია, არ იქნება, არ უნდა ყოფილიყო და არც არის საკმარისი კალადის განცხადება. ჩვენ მუდმივად საუბრობთ არასამთავრობო ორგანიზაციები იმაზე, რომ ხელისუფლებას უნდა გქონდეს გაცილებით მკვეთრი მკაფი ოპოზიცია ოკუპაციასთან დაკავშირებით. ხო, ძალიან მარტივია იმ ადამიანების სიის შედგენა, რომლებიც სამხრეთ ოსეთსა და სამაჩაბლოსა და აფხაზეთში დადიან თბილისის გვერდისავლით. ხო, ძალიან მარტივია, უბრალოდ აი დუმის დეპუტატები, როცა ჩამოდიან საქართველოში, სულ მცირე ხელისუფლებას უნდა გქონდეს იმის პოლიტიკური ნება, რომ საზოგადოებაში დისკუსია წამოიწყოს, თუ მაინც და მაინც თქვათ, რომელიმე დეპუტატს არ აქვს დარღვეული სახელმწიფო საზღვარი და თქვათ არ გამოიჩევა რაღაც აგრესიული განცხადებები ჩვენი მისამართით, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს ამ ქვეყანასთან პოლიტიკური დიპლომატიური ურთიერთობა. ჩვენ პრაქტიკულად ვართ ესეთ არაფორმალური ურთიერთობების დონეზე, საუბრობ იმას, რომ ეს ასამბლეის თემა, სადაც უბრალოდ რაღაცა ხდება ხოლმე გაცვლა, გამოცვლა რაღაც მოსაზრებების და რა თქმა უნდა ეუთოს ეგითით გარკვეული ურთიერთობა გვაქვს, ხო? ისევ და ისევ სხვადასხვა კომისიაში. შესაბამისად, როცა დიპლომატები, როცა ჩამოდიან დუმის დეპუტატები, სულ მცირე რისკი გაკეთებათ შეუძლია ქვეყანას, არის ის, რომ გამოიჩინოს პოლიტიკური ნება და პასუხი მოთხოვოს ამ ადამიანებს. არ ვსაუბრობთ იმაზე, რომ თქვათ რაღაცნაირად ხვდებით, რომ ჰიბრიდულ ომში ვართ, ხო? გარეჯის საკითხი როგორი იყო მიწოდებული საზოგადოებისთვის და რა განცხადებები გააკეთა პრეზიდენტმა თუ ნების სხვა თანამდებობის პირმა, ხო? სხვა საკითხები, რომელიც უკავშირდება ქვეყნის სტრატეგიული მნიშვნელობის თემებს, ნატოს და ასე შემდეგ, ხო? ფაქტია, რომ რუსული პროპაგანდა იყენებს ყველა მეთოდს საკუთარი რბილი ძალის გამოსაყენებლად. ეს სოციალური ქსელი იქნება, მედია იქნება, ასე თქვათ, იმ ადამიან ის ცხელითავები იქნება, რომლებიც ასე თუ ისე ქმნიან საზოგადოებრივ აზრს თუ რაღაცნაირად გარკვეული დაჯგუფება რელიგიურ ორგანიზაციებში, ხო? აი ეს ყველაფერი ალბათ ნორმალურ სახელმწიფოში ალბათ დევს რაღაცა ტიპის დოკუმენტი, რომელიც არის დიდი მუშაობის შედეგი და ეს რისკები გათვლილია. და სამწუხაროდ ჩვენ ამ რისკების გაცნობიერების სურათს ვერ ხედავთ და არც ამ რისკების დაზღვის პრევენციის ნაბიჯებს ხედავთ ხელისუფლებისგან. ეს არის ჩვენი მთავარი წუხილი. სხვა არაფერს არ მომბობ. ხა ჩვენ მილიონჯერ ვისაუბრე ამ სტუდიაში, თქვენ გაგიშუქებიათ ყოველდღიურად და ყოველთვიურად როგორ ხდება ჩვენი მოქალაქეების გატაცება, ჩვენი მიწების მიტაცება და იმ ძალიან ცუდი მავნებლური იდეების პოპულარიზაცია ქვეყანაში, რომ ნატო არ არის ხსნა, რომ ევროკავშირი არ არის ხსნა, რომ ევროპას აინტერესებს მხოლოდ რაღაც მითოლოგიზირებული რაღაც იდენტობის წართმევა და რაღაც ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ამის საპირისპიროდ ევროპულ სახელმწიფოებში მუშაობენ სტრუქტურები და ჩვენთან
სამწუხაროდ რაღაც ირიბათო ახსენებენ რომ უცხო ქვეყნის ძალები არიან დაინტერესებული. ჩვენ ხედავთ რომ ეს თვირთი გადასულია სამოქალაქო საზოგადოებაზე მოწოდებით და მედიაზე. მითების აღმოჩენა და განეიტრალება და ამ შემდეგ მახაზ დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად იყავი. კიდევ ერთი სტუმარი გველოდება. დიდი მადლობა შენ ამ აქტიურობისთვის და შენი სამოქალაქო პოზიციის ცენტრად გამოხატვისთვის. ეხლა კი უნდა შევეხმენეთ შოთა დიღმელაშვილს ფლანგვის დეტექტორის დამფუძნებელს, რომელიც ჩვენ გველოდება Skype-ში. გამარჯობა შოთა, გესმის ჩვენ. ხაზია, გესმის ჩვენი, ხმა? დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხარ. დავიწყოთ საუბარი პირდაპირ მართლმადიდებლობის ასამბლეაზე. ჩვენ ნახეთ ფლანგვის დეტექტორის მიერ გამოქვეყნებული მასალა, რომელშიც საუბარი იყო ხარჯებზე, ანუ გარდა იმ ყველაფრისა, იმ ყველა უბედურებისა, რაც დღეს ნახეთ, აღმოჩნდა, რომ ამაში კიდევ ფული გადაგვიხდია, რომ გვიამბო რა გაარკვია ფლანგვის დეტექტორმა ამ მოკვლევებში. და გავრილოვზეც, რომ მოგვიყვეს ცოტა რამ, იმიტომ რომ დღეს ბევრი ურთიერთგამომრიცხავი ინფორმაცია ვრცელდებოდა, ისევე როგორც რუსული მედია საშუალებების მიერ, რომელიც გადმოთარგმნილი იყო ქართულად, ანუ ამუშავდა ბოტები აქტიურად და ბევრი სხვადასხვა გვარი ინფორმაცია გავრცელდა. თქვენ გვითხარით აი ამ ხარჯებზე, რაც მალხაზმა კითხაც და გვითხარით გავრილოვის შესახებაც, ვინ არის ეს ადამიანი რეალურად? ეს ადამიანი არის ამ ასამბლეის პრეზიდენტი, მაგის რა დავიწყოთ, რაც უკვე ალბათ ყველაფერს ამბობს. არ ვიცი, ესეთი ასამბლეები ხან რუსეთს რისკი სჭირდება თავის ბიძის ომებში, ესეთი იქნება რაღაც რუსკი მირი იქნება, რომლის იგივითაც დუგინიც ფილოქს ამ რუსული ახალი, თქვა რუსული პოლიტიკური გავლენების, ანუ ახალი იმპერიული სტრატეგიების ფილოქს ამ გადაწყვეტილ მნიშვნელობა არ აქვს. დღეს რაც ჩემთვისაც თქვენთვისაც ფაქტობრივად აბსოლუტური სურპრიზი იყო, რომ თურმე ეს ასამბლეა პირველად არ დაგება, უბრალოდ ახლა პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში რომ აღმოჩნდა ოკუპანტი, რომელიც არ აღიარებს ოკუპირებულ ტერიტორიებს საქართველოს ტერიტორიებად და რომელიც პირდაპირ ამბობს, რომ აი ერთმანეთს ჩამოდიოდა და თავისუფლად ჩემ სამშობლოში. ამაში ის იმას ნამდვილად აღგვიმის მომს, რა თქმა უნდა, რომ რუსეთს დათმობს საქართველოს საგანს. ეს ადამიანი პრობლემურად განიხილავს საქართველოს ჯერმიად და ღიად საუბრობს ამაზე. და ეს არ არის მარტო ერთადერთი მაღალჩინოს, ანუ კომუნისტური პარტიის წევრიც არის, ესეც აღსანიშნავია. და იგი არ არის ერთადერთი, ვინც სხვა რუსი დეპუტატებით მოკლედ ჩამოვიდნენ ამ ასამბლეაზე და ჩვენმა პარლამენტის თავმჯდომარემ თავისი ხელმოწერილი დოკუმენტი არსებობს იმის დამადასტურებელი, რომ ამაზე კარგად მოეხსენებოდა, იმიტომ რომ თუ არ მოეხსენებოდა და ხელი მოაწერა მაინც, ეგეც იმას ნიშნავს, რომ ესე იგი პატიოსნად და კარგად ვერასრულებს იმ მანდატს და მოვალეობებს, რაც ქართულმა ხალხმა მას დაატვირთა. და ნუ აი აღმოჩნდა პარლამენტის თავმჯდომარე სავარძელში, რაშიც ქართულმა ხალხმა თავისი სიმწრით გადახდილი გადასახადებით, იმიტომ რომ აქ ბოლოს მართველიც საუბრობს ხოლმე სიღარიბეზე, სიღარიბის დაძლევაზე, სოციალური პროგრამების მნიშვნელობაზე და ანუ 61000 ამ ხარიდი და ადამიანებისგან ამოღებული 61000 დაიხარჯა ანტისახელმწიფოებრივ მენებაში. და ანუ ეს ერთადერთი მაგალითი არ არის ახლა ფლანგვის დეტექტორის გვერდს, ვინც ადგილებს ფალყოს, აგარ მოეხსენება, რომ დიდი რაციონალობით არ გამოირჩევა ახლა ჩვენი ბიუროკრატია ფულის ხარჯვაში, მაგრამ ახლა რა ვიცი, გამონებაში, რომ ვიღაცას საკუთარ თავის გამონებაში, რომ საკუთარ ფულს იხდი, მაინც ბიუროკრატია ჩვენს ძალიან საინტერესო თემა, ისე როგორც ჰეშტეგისთვის, მაგრამ რუსულ თემას რო დაუბრუნდეთ ისევ ნარატივს, დღეს ამას მოყვა ძალიან ისეთი მყისიერი რეაქცია სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან. შეიკრიბნენ ადამიანები ბევრ ქალაქში, საქართველოს სხვადასხვა ქალაქში და აპროტესტებდნენ იმას, რაც მოხდა თბილისში. შემდგომ აღმოჩნდა, რომ ამ ყველაფერზე იცოდა პარლამენტის თავმჯდომარე, მის ხელმოწერილი დოკუმენტი ვნახეთ. ამის მერე ვნახეთ ფოტო, როდესაც ის გავრილოთან ერთად რაღაც ქართულ ვინოს, ალბათ სავარაუდოდ რომელიმე
კახური სოფლიდან ჩამოტანილს მიირთმევს და ჯაზის საღამოს ესწრება, თუ სწორად მახსოვს, ეს ფოტოც ნახეთ, ამის შემდეგ ნახეთ, რომ ფული დავხარჯეთ და ამ ყველაფრის გათვალისწინებით ნახეთ ქართული ოცნების ბრიფინგი დღეს. შენი აზრით, ვის უნდა დაეკისროს პასუხისმგებლობა მსგავს ქმედებებზე და რა იქნება შენი აზრით ასეთი გონივრული მოთხოვნა, რაც ჩვენ შეიძლება ხელისუფლებას წაუყენოთ? ხალხი აღშფოთდა სამართლიან აღშფოთდა, რა თქმა უნდა, ეხლა აქ ითვლის ინომერეობა და ქვეყანას ქვეყნის რაღაცა წარმომადგენელს კი არა და სხვა იმ ქვეყნის გავლენის აგენტს რო უთმობ პარლამენტის მთავარ სავარძელს, ის რა თქმა უნდა ფრიდი ხალხის წარმაშფოთებელია და მოციური რეაქციაც სათანადო გამოიწვია. თუმცა კონკრეტულად ჩემი აზრია, ახლა მე ავილაპარაკებ აქ ჩვენი ორგანიზაციის სახელით, მე მგონია, რომ ემოციებს არ უნდა ავყვეთ იმ თვალსაზრისით, რომ არ უნდა დავაყენოთ არარეალისტური მოთხოვნები, როგორიც არის პარლამენტი მთავრობის გადაყენება. თუნდაც მე მგონი ეს ემოციური მუხტი, ასე ვთქვათ, კარგად გამოჩნდა თვითონ ამ ხელისუფლების მხრიდან დიდიშებაშიც, რომ ისინი რაღაცა რადიკალურ ცვლილებას აგეგმავენ და პრინციპში რომ მოხდეს სასწაული და მართლა ვთქვათ, დაინიშნოს ყველამდელი არჩევნები ჰიპოთეტურად, ეს რომ დაუთვათ, ოპოზიციური სპექტრი აბსოლუტურად მომზადებელია იმისთვის, რომ დაძლიოს მართველი გუნდი ახალ არჩევნებში და ეს მათ კიდევ ახალ ლეგიტიმაციას მიცემს. მომზადებენ იმით უარი, რომ თქვა განსაკუთრებით სუსტია აღნიშნულობა იმასაც აქვს, რომ ჩვენი საარჩევნო სისტემა ისეთია, რომ განვითარებადი ქვეყნებისთვის დამახასიათებელია მაჟორიტარული სისტემა, რაც უპირატესობას აძლევს მართველ პარტიას და საერთოდ ქვეყნის სისტემას მიაქანებს რაღაცა კონსტიტუციური უმრავლესობის სისტემისგან, რაც არაჯანსაღი პოლიტიკური მოდელია. შოთა, მე მინდა კითხოთ, შეიძლება ეს უფრო რაღაც პოლიტიკოსის მისამართით დასმული შეკითხვა უნდა იყოს, მაგრამ თქვენი მოსაზრებაც მაინტერესებს. დღეს ჩვენ ძალიან ემოციური პასუხი გავეცით რუსულ დელეგაციას და დავატოვებინეთ, ერთგვარად ესე პირდაპირ თქვა, დავატოვებინეთ ქვეყანა. როგორი პასუხი შეიძლება გააქვცეს ამაზე რუსეთმა? ანუ რა მოლოდინი გაქვთ თქვენ? დღეს გავრცელდა ინფორმაცია და ეს პრინციპში ოფიციალურადაც დადასტურდა, რომ ჩვენი საჰაერო სივრცე დაიღვა რუსეთის მიერ. ეს შესაძლოა განვიხილოთ თუ არა ერთ-ერთ პასუხად, ან დღევანდელის შემდეგ რა პასუხი შეიძლება ველოდოთ? იქნებიან თუ არა ისინი ასევე კაცრები, როგორც დღეს ჩვენ მოვიქეცით მათ მიმართ? რაც რუსეთი ყოველთვის იქნებდა, დიდ წარმოების ძალაუფლების გამოვლენა, იმ ბერკეტების გამოყენება, რაც მათ შეუშიო, იქნება ეკონომიკური ბერკეტი, პოლიტიკური ბერკეტი, ამას ყოველთვის მიეჩვია. თუნდაც რაღაცა არალეგალური ბერკეტებიც კი, როგორიც საზღვრის გადმოწევა და სხვა ქვეყანაში რაღაცა თვითნებური სეირი. ამ ყველაფერს რა ვიცი, ალბათ რა თქმა უნდა მოსალოდნელია, რომ სადამდეც ეყოფათ, ვთქვათ, სადამდეც, ანუ უხეში წინააღმდეგობას არ გადაარჩენენ, ამას იძავენ, მაგრამ აქ ძალიან დიდია საერთაშორისო ხანმოკლედობის როლი, საერთაშორისო საზოგადოების როლი, ჩვენი დასავლელი მეკავშირეების როლი, რომ პრინციპში ისინი არიან საქართველოს სუვერენიტეტის და დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად იყავით. მე უნდა დაგემშვიდობო სამწუხაროდ, ცოტა დრო გვაქვს და კიდევ ერთ სტუმართან უნდა მოვერცოთ გასაუბრება. შოთა დიღმელაშვილი, ფლანგვის დეტექტორის თანადამფუძნებელი მკვლევარი და რედაქტორი იყო ჩვენი სტუმარი და მასთან ერთად ვისაუბრეთ იმაზე, რომ დღეს არა მარტო რუსი დეპუტატი იჯდა პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში, არამედ გადამხდელებმა მისი იჯდომა დააფინანსეთ კიდეც და შეგვიძლია
შემდეგი თემისკენ შემდეგი თემა ასევე კვირის ძალიან მნიშვნელოვანი თემა, რომელიც დღევანდელმა გავრილოვის ამბავმა გადაფარა ცოტათი, თუმცა ვერ გადაფარავს, იმიტომ რომ ჯერ კიდევ აქტიურია ეს თემა თბილისი პრაიდზე, ღირსების მარშზე უნდა გავავრცელოთ საუბარი, თუმცა უკვე უფრო სხვა კონტექსში, ვიდრე წინა დღეებში საუბრობდით. თბილისი პრაიდის კვირეული 18 ივნისს დაიწყო და 23 ივნისს დასრულდება. ბოლო ორი დღის განმავლობაში პრაიდის ორგანიზატორებმა სიცოცხლის მოსპობის მუქარით შემცველი არაერთი შეტყობინება მიიღეს, მსგავსი ტიპის შეტყობინებები, ისინი სოციალური ქსელის საშუალებით იღებდნენ და უნდა ითქვას, რომ არა მარტო ისინი, ყველა ადამიანი, ვინც თანასწორობისათვის ბრძოლაში ჩაება. რატო თვლის მოქალაქეთა ნაწილი პრაიდის ჩატარება საკუთარი ღირსების შელახვად და ზოგადად რა სოციალური საფუძველი აქვს ამ კონტრპროტესტს? თამარ თანდაშვილი, ფსიქოთერაპევტი, იქნება ჩვენი Skype სტუმარი და მასთან უნდა მიმოვიხილოთ ეს და სხვა საკითხები. პრინციპში რაღაც ფსიქოლოგიური მხარე, ასპექტი გვაინტერესებს ჩვენ აი ამ პროცესის და არა თვითონ პრაიდის ტექნიკური მხარე. საღამშვიდობის ბატონ თამარ. ვა, გესმი ჩვენი ხმა. კი ბატონო, შესანიშნავად. დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. ჩვენ პრინციპში შეგვიძლია დავიწყოთ საუბარი და ვისაუბროთ კონტრპროტესტის მოტივებზე. ჩვენ ნახეთ, რომ გუშინ იყო მაგალითად თბილისის მეტროში, როდესაც მუსიკოსებს თავს დაესხნენ ადამიანები ორი საყურეების გამო, თუ სწორად მახსოვს, და თავდამსხმელების აზრით, როგორც ისინი ამბობდნენ, ქართულ ბიჭს არ შეეფერება რაღაც საყურის დარება. რა სოციალური წინაპირობები შეიძლება ჰქონდეს ამგვარ ქცევას ადამიანის მხრიდან აგრესიულად გამოხატოს? ერთ მნიშვნელოვნად ეს არის ინტერნალიზებული ჰომოფობია. ჩვენ როდესაც ჰომოფობიაზე ვლაპარაკობთ, ზოგადად არ უნდა გამოგვჩნდეს მთავარი საკითხი, რომელიც მისი მასაზრდოებელია. ეს არის სექსუალობის შესახებ ცოდნის ან საერთოდ უქოლობა ან დამახინჯებული მითოსური ზღაპრული ცოდნის ქონა, რომელთაც ჩვენ უკვებავთ როგორც პატრიარქული საზოგადოება ჩვენს მოქალაქეებს და ახალგაზრდა მამაკაცებს. შიში იმის თაობაზე, თუ სექსუალობა არ წავიდეს ისე, რომ ისინი საფრთხის ქვეშ არ დადგნენ, ასე ვთქვათ, არაჰეტეროსექსუალური ორიენტაციის ქონის. ქალბატონ თამარ, ჩვენ ნახეთ გუშინ, რაც მოხდა მეტროში და მეორე მხრივ ჩნდება კითხვა, რომ გასაგებია, რომ ამას შეიძლება ჰქონდეს რამდენიმე მიზეზი, მათ შორის ის, რომ ადამიანებს აქვთ არასწორი სექსუალური განათლება ან არ აქვთ საერთოდ, მაგრამ ამავდროულად შემაკავებელ ფაქტორებზე რო ვისაუბროთ, სახელმწიფო რას აკეთებს იმისთვის, რომ ადამიანებმა ერთი რომ ეს ცოდნა მიიღონ, ან თუ არასწორი ცოდნა აქვს, სწორი ცოდნა მიიღონ, და მეორე რომ ადამიანების აგრესია არ იყოს სახალისებული, არსებობდეს რაღაც პრევენციის მექანიზმები ან მინიმუმ შესაბამისი რეაგირება უკვე აგრესიის შემდეგ. ან დაიცვან მათი გამოხატვის თავისუფლება ეს. ხო, სახელმწიფოს როლი სად არის ამ პროცესში? ისეთ რა არის, თვითონ სექსუალობის შესახებ ან სხვა სასიცოცხლო საკითხების შესახებ განათლების არ ქონა ნებისმიერ მთავრობას აწყობს. ეს აწყობს მთავრობას და ეკლესიას. და რატომ? იმიტომ რომ ძალიან ადვილია ზღაპრის მითის მიყიდვა საკუთარი ამომრჩევლისთვის, როდესაც ის განსაკუთრებული განათლებით არ გამოირჩევა. ძალიან ადვილია მათი აზრის მანიპულირება და წაყვანა იქით, სადაც პოლიტიკური ქულები არის დასაწერი. ასე რომ მე არ ვიცი ეს სახელმწიფოს კეთილი ნება იქნება თუ არა, როდესმე რომ სექსუალობის შესახებ ერთხელ და საბოლოოდ ქართველ ადამიანებს აუხსნათ ის, რაც არის ცოდნის პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი წყარო, ეს არის მეცნიერება და მასზე დაყრდნობით ვესაუბრო და გავანათლოთ და არ მოუყვეთ ზღაპრები, ვერ გეტყვით. ეს შეიძლება შედიოდეს მათ ინტერესებში, შეიძლება არა. მე ვფიქრობ, რომ ეს არც მათ და არც საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ინტერესებში დღეს არ შედის. ქალბატონ თამარ, საზოგადოებრივი გავლენა როგორია კონკრეტული მოქალაქის ქცევაზე? არის გავრცელებული მოსაზრება და რაღაც მოდურია და გავლენიანია ძალიან ეს მოსაზრება, რომ რაღაც სექსუალური მრავალფეროვნება ეგო გადამდებია ბჭყალში, ვამბობ რა თქმა უნდა. და მოქალაქეთა ძალიან დიდი ნაწილი ირჩევს სწორედ ამ არგუმენტს თავისი აზრის გასამყარებლად. ამ შემთხვევაში დანარჩენი საზოგადოების, აი ჯანსაღი საზოგადოების ქცევა რამდენად არგუმენტირებულია, რამდენად მყარია აი იმ ადამიანების მოსაზრებებზე, ვინც თვლის, რომ გადამდებია საფრთხის ქვეშ არიან მათი შვილებით და ასე შემდეგ.
ამ კითხვაზე ალბათ ყველაზე კარგი პასუხი იქნება, რომ განსაზღვროთ თუ რა არის ჰეტეროსექსუალობა, როგორც სექსუალური ორიენტაცია. საქმე ის არის, რომ სექსუალობის თეორიები, ანუ მეცნიერება, ამბობს შემდეგს. ჰეტეროსექსუალური ორიენტაცია, ეს არ არის ქვაში დაწერილი, გამოკვეთილი და უცვლელი ორიენტაცია. სექსუალობა თავისი ფენომენი, როგორც ფენომენი თავისი არსით არის როგორც ცვალებადი, ასევე საკმაოდ მრავალფეროვანი. ასე რომ, ერთ ადამიანს, რომელიც თავის თავს ჰეტეროსექსუალად აღიქვავს და ასახელებს, შეიძლება თავისუფლად ცხოვრების გარკვეულ პერიოდში გააჩნდეს როგორც რომანტიკული აქტოვანება იმავე სქესის წარმომადგენლის მიმართ, რომელსაც თვითონ წარმოადგენს, არამედ ასევე ეროტიკული ლტოლვა. კარგი, თამა, რა უნდა კითხოთ? ძალიან ძლიერი არის რელიგიური გავლენა ამ პროცესზე. პრაიდის წინააღმდეგაც მთავარი აქტორები არიან რელიგიური პირები, ხომ? მათი შეხედულებებით ეს ქმედება არის გარყვნილება და ქართველებს გადააგვარეს რაღაც მსგავსი შეფასებები კეთდება. როგორ ფიქრობთ, რომ არ ყოფილიყო ეკლესიის პოლიტიკა ამგვარი? იქნებოდა თუ არა საზოგადოების წევრების დამოკიდებულება სხვაგვარი? ანუ რელიგიას რო არ ქონოდა ამგვარი გავლენა საზოგადოებაზე და მრევლზე, როგორი იქნებოდა საზოგადოების განწყობა, როგორ ფიქრობთ თქვენ? მე თვითონ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის გავლენა იმაზე, თუ დღეს საზოგადოებაში რა სენტიმენტებიც არსებობს ქალების მიმართ, ანუ ქალთა სიძულვილი და სექსუალურ უმცირესობათა მიმართ, მათი დევნა და განცხადებული სიძულვილი, ერთმნიშვნელოვნად შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ძალიან დიდი რიტორიკის, მიზანმიმართული რიტორიკის შედეგი. ერთი კითხვა წინა თქვენს პასუხს მინდა რომ დაუბრუნდე. თქვენ თქვით, რომ არ არის რაღაც ქვაში გამოკვეთილი პოსტულატი, რომელიც არ შეიცვლება დროის განმავლობაში გულისხმობს სექსუალობას. შესაძლებელია თუ არა, რომ რაიმე ფორმით ჰეტეროსექსუალი მამაკაცი მაგალითად გადაიქცეს ჰომოსექსუალ მამაკაცად, იმიტომ რომ თვალი მოკრა თბილისის ქუჩაში, როგორ გაიარა სხვა ჰომოსექსუალმა ადამიანმა? იმიტომ რომ ამაზე აპელირებენ ხოლმე, ხო, რომ შეიძლება თქვენ დაგინახოთ და მეც. ხო, იცით რა არის? ჰეტეროსექსუალი მამაკაცი, როგორც ესეთი თავისი, ასე ვთქვათ, წმინდა სახით, ესეთი ფენომენი უბრალოდ არ არსებობს. სწორედ აი აქ არის დაშვები შეცდომა, როდესაც ჩვენ საერთოდ ვაღიარებთ და უშვებთ, რომ ადამიანი შეიძლება იყოს პირწმინდა ჰეტეროსექსუალი, ანუ მას ცხოვრების განმავლობაში არასოდეს არ გაუჩნდეს არც ეროტიკული ლტოლვა და არც რაღაც რომანტიკული მიმართება საკუთარების სქესის წარმომადგენელთან. ესეთი ადამიანი არის თითზე ჩამოსათვლელი. ადამიანების ზოგადად პოპულაციის მთელ სამყაროში უმეტესობა ცხოვრების განმავლობაში განიცდის ორივეს, როგორც რომანტიკულ აქტოვანებას, ასევე ეროტიკულ ლტოლვას, როგორც საპირისპირო სქესის, ასევე იმ სქესის მიმართ, რომელსაც ის თავად წარმოადგენს. ანუ ასე რომ ვთქვათ, ჰომოსექსუალობა გაცილებით უფრო ჩვეული, ყოველდღიური და უფრო გავრცელებული ფენომენია და არავითარ შემთხვევაში ჰომოსექსუალები არ არიან უმცირესობა, თუ კი ამას შევხედოთ სამეცნიერო თვალსაზრისით. და კიდევ ერთი კითხვა ამ თემის ირგვლივე რომ დავსვათ, ჩვენ ვამბობთ, რომ ეს ადამიანები არ არიან უმცირესობა, ვამბობთ, რომ ეს არ არის რაღაცა ანომალია და ნორმიდან გადახრა, მაგრამ ამავდროულად ჩვენ ხედავთ საზოგადოებას, რომელიც მთელი ცხოვრების განმავლობაში განსხვავებული ორიენტაციის ადამიანებს ატარებს რაღაცა წნეხის ქვეშ და უკრძალავს მთელი რიგი საჯარო სივრცეებით სარგებლობას და მთელი რიგი საქმიანობების განხორციელებას. თავად კონკრეტულ ერთ ადამიანზე რა გავლენას ახდენს, როდესაც ის ამგვარი წნეხის ქვეშ ცხოვრობს მთელი ცხოვრების განმავლობაში და ეშინია იმ საკუთარი სექსუალური ორიენტაციის ან იდენტობის გამოვლენა, რომელიც მას აქვს? ასეთი ადამიანი შეიძლება იყოს როგორც მსხვერპლი, ასევე შეიძლება იყოს თავდამსხმელი. კვლევები 2009 წლიდან მოყოლებული, მინიმუმ 4 მახსენდება, ეს არის შეერთებულ შტატებსა და ევროპაში ჩატარებული, რომელიც ამტკიცებს, რომ ყველაზე ხმამაღალი, ყველაზე რადიკალური, ყველაზე უფრო ესე ვთქვათ, უკიდურესი მემარჯვენე, მებრძოლი ჰომოფობები არიან ადამიანები, რომლებიც თავად არიან ჰომოსექსუალები და ისინი საკუთარ თავში ებრძვიან ჰომოსექსუალურ სექსუალობას და მათ არ სულ საკუთარ თავის მიღება, მაგრამ ისინი საკუთარ თავის ვერაფერს ვერ უხერხებენ, იმიტომ რომ ეს არის ადამიანის ძალიან ძირეული, ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, ანუ ასე ადვილად შებრძოლება სექსუალობასთან არ გამოდის და ისინი ამიტომ აკეთებენ ამის ექსტერნალიზაციას
და გარშემო თუ კი დაინახავენ ადამიანს, რომელიც ასე თქვა, მსგავსი საკითხით, ანუ მათ გავს ამ საკითხით, ისინი აუცილებლად მასზე მიმართავენ აგრესიას. სინამდვილეში ეს არის თვითმიუღებლობის უკიდურესი გამოხატულება. ეს რაც შეეხება რა ემართებათ თვითონ იმ ადამიანებს, რომლებიც თავდამსხმელები არიან და რომლებიც ყველაზე რადიკალური თავდასხმელები მათ შორის არიან თავად სექსუალური, ნუ უმცირესობა, ანუ თვითონ აღიქვავენ თუ არა ასე თავს, მაგრამ მათი სექსუალობა გაცილებით დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას, ვიდრე მათ გონიათ, რომ ეს არის. მეორე არის ამ შემთხვევაში რა მოზდის მსხვერპლს, რომელიც პატრიარქალურ საზოგადოებაში ცხოვრობს. კარგი არაფერი. პირველ რიგში მაგცენდება დეპრესია, შფოთთიაშლილობა, თვითკვლობის უამრავი მცდელობა, რომელსაც გადავყრივარ, ზოგჯერ წარმატებული. და ეს არის ძალიან სამწუხარო, მე აღარ ვამბობ იმას, რომ დასაქმების დროს ამ ადამიანების მათ არის აბსოლუტურად აღვირახსნილი დისკრიმინაცია. მითუმეტეს თუ ისინი ფიზიკურად თავისი ჰაბიტუსით გენდერ ნორმატიულები არ არიან. ქალბატონ თამარ, მე მინდა დაგისვათ ესეთი კითხვა. რატომ არის ჩვენი საზოგადოებისთვის სექსუალური მრავალფეროვნება ასეთი მიუღებელი? ჩვენ ვხედავთ, რომ ხშირ შემთხვევაში რაც აი ამ სექსუალურ მრავალფეროვნებას მიაწერა რაღაც გარე ძალებს, დასავლეთთან კავშირს ხედავენ ამ ყველაფერში და რაღაც ვეძებთ მტერს გარეთ, რომ მოვა გადაგვაგვარებს და ასე შემდეგ. ანუ ქართული საზოგადოების ფსიქოტიპი მინდა რომ ამიხსნათ. რატომ არის მიუღებელი განსხვავებული ჩვენთვის და მით უფრო როცა სექსუალურ მრავალფეროვნებაზე ვსაუბრობ და აქვე გვითხარით ბარემ გამოსავალს რაში ხედავთ რომ მიუღებლობა უფრო გავზარდოთ საზოგადოებაში და უბრალოდ აღარ მიაყენონ ფიზიკური ზიანი ამ ადამიანებს ბოლობო და ფსიქოლოგიურიც ბუნებრივია. მოდ ბოლო კითხვიდან დავიწყებ, იმიტომ რომ გამოსავალი არის განათლებაში, მაგის გარდა არასოდეს არც ერთ სოციალურ საკითხს არ შველებია სამყაროში და ჩვენც არ ვიქნებით გამონაკლისი. რატომ არის ესე? ეს რა არის? პოსტსაბჭოთა სივრცეში შეიქმნა იდეოლოგიური ვაკუუმი და მას შემდეგ რამდენიმე ძალა ცდილობს ამ ვაკუუმის შევსებას. ეს არის პრაქტიკული ეთიკა, ანუ ყოველდღიური ეთიკური რაღაც მოცემულობა, რომელიც ადამიანს უნდა გააჩნდეს. ამაში მონაწილეობს ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, ლომისწილი აქვს ამას საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას, რომელიც ერთ-ერთი წამყვანი, ასე ვთქვათ, ეთიკური ლიდერია დღეს საქართველოში. მეორე ეს არის დემოკრატიული დისკურსი, რომელიც ასე ვთქვათ, დასავლეთიდან შემოიტანეთ და ვცდილობთ, რომ ახლა ინსტიტუტებში, სკოლებში და ზოგადად ასე ვთქვათ, სხვადასხვა ინსტიტუციებში გავამყაროთ, მათ შორის მედიას ამაში მონაწილეობს. აი, ეს ურთაბრძოლა ჩამორჩენილობის, შუა საუკუნეობრიობის ყოველთვის იქნება დასავლურ ღირებულებებთან და დაპირისპირების აი ეს რაღაცა წყალგამყოფი ნაწილი რატომღაც არა, იმიტომ რომ უძალენ ესეთი სავალალო საკითხია, ამ შემთხვევაში გადის ადამიანის სექსუალობაზე. იმიტომ რომ პატრიარქული, ნებისმიერი პატრიარქული საზოგადოებისთვის, მათ შორის ქართული პატრიარქული საზოგადოებისთვის, სექსუალობა არის თავისუფლების, ზოგად ადამიანური თავისუფლების და არჩევანის თავისუფლების ერთ-ერთი მთავარი ფაკუთხედი და რა თქმა უნდა, ამ საკითხს ესე მშვიდობიანად არავინ არ გადმოგაყარებს. გამოსავალზე გითხარით და თან ბოლოსკენ წავიდეთ. განათლება არის გამოსავალი, თუმცა განათლება გრძელვადიან პერსპექტივაში. მოკლევადიან პერსპექტივაში რა ეფექტი შეიძლება გქონდეს და როგორ? ის რა განათლება უნდა ადამიანებს დავიწყოთ ძალიან პატარა ასაკიდან. მათ უნდა ვასწავლოთ, რომ ჩვენ ვცხოვრობთ იმ სახელმწიფოში, რომელსაც აქვს კონსტიტუცია და ადამიანი უნდა იყოს კანონმორჩილი. კონსტიტუციით ჩვენგან გარანტირებული უფლებები და არავის არ აქვს იმის უფლება, რომ კითხვა დასვას, რატო გამოდის ქუჩაში ჰომოსექსუალი ადამიანი და უფრო იგივე გეი ფრაიდის გასამართლებლად. მას ის არნე ჩააყენო მდგომარეობაში, როდესაც მას მოუწევს ახსნა საკუთარი мотиваციის, იმიტომ რომ ეს რელევანტური არ არის. რელევანტური არის ის, რომ ჩვენ გვაქვს უფლება ვისარგებლოთ კონსტიტუციის მიერ მონიჭებული უფლებებით. ქალბატონ თამარ, განათლება არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი საკითხი, რომელიც უნდა ისწავლებოდეს საბავშვო ბაღიდან დაწყებული სკოლებსა, უნივერსიტეტებსა და რა თქმა უნდა მედიის საშუალებებით. ქალბატონ თამარ, ჩვენი საუბრის დასაწყისში როცა გაკვრით შეეხეთ იმას, რომ ეს განათლება და ეს სწორი წარმოდგენების, სწორი მეცნიერული რაღაცა ემპირიულ ცოდნაზე დამყარებული ფაქტების ცოდნა ადამიანებისთვის, რაღაც სახელმწიფოს, ეკლესიას და რაღაც კონკრეტულ ჯგუფებს შეიძლება არ აწყობდეთო. ჩვენ ხშირად, ძალიან ხშირად ვხედავთ, რომ
რაღაცა კონკრეტული პრობლემები ჩვენს ქვეყანაში ასოცირდება ხოლმე რელიგიასთან და ასოცირდება ხოლმე სახელმწიფოს ნებასთან და ყოველთვის თითქმის ყოველთვის ჩვენ გვიჭირს კონკრეტული შედეგების მიღწევა ამ ნების არარსებობის გამო. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ხედავთ თუ არა კავშირს ფაშისტური, ნაციონალისტური, ультраმემარჯვენე სიძულვილის ჯგუფების კავშირს სახელმწიფოსთან ერთი მხრივ, მეორე მხრივ რელიგიასთან ამ კონკრეტულ თემაზე, მაგალითად რაც ხდება თბილისში 18 ივნისიდან მოყოლებული. ის არის, მე პოლიტიკური ანალიტიკოსი არა ვარ, ამიტომ არ მგონია რომ ეს ძალიან წარმატებულად გამომივიდეს ამისი ანალიზი, მაგრამ ერთი საკითხი არის ხადი. სოფლოში არც ერთი ნეონაცისტური დაჯგუფება ეს არ არის დამოუკიდებელი საკუთარი ფილოსოფიის, სხვა საზოგადოების წიაღიდან ამოზრდილი ჯგუფი. ეს ყოველთვის არის რომელიღაც პოლიტიკური ინტერესის გამტარებელი ჯგუფის რადიკალური ფრთა, დაფინანსებული იმისთვის, რომ კონკრეტულ შემთხვევაში გამოიხმო, გამოიყვანო და გააკეთებინო ყველაზე ასე ვთქვათ აღმირახსნილი საქმე, რომელშიც არ გინდა რომ შენ თვითონ გაისვარო და არ გინდა რომ ამან რეპუტაცია დაგიკიდოს. მე არ ვიცი, არ გამოვრიცხავ, რომ ეს პოლიტიკური ჯგუფი ან მთავრობასთან, ან ეკლესიასთან, ან ორივესთან და რაც თავარია რუსეთთან იყოს ასოცირებული. დიდი მადლობა ქაუტანო თამარ, რომ იყავით ჩვენთან ერთად და საუბრობდით ამ ძალიან აქტუალურ და მნიშვნელოვან საკითხზე, თან იმ მხრიდან, მეცნიერული მხრიდან, რომლიდანაც შეიძლება იშვიათად საუბრობენ ხოლმე ტელეეთერებიდან, დაგემშვიდობებით. მადლობა ქალბატონ თამარ, ბევრი თემა დაგვიგროვდა მალხაზ ამ კვირაში, რომელიც არის კარგად გასაზრებელი, მათ შორის არის ის თემა, რომელზეც ქალბატონი თამარი გვესაუბრებოდა. დღეს სანამ დაგემშვიდობებით მაყურებელს, მინდა ალექსანდრე რონდელის ფრაზა უთხრა, საერთაშორისო ურთიერთობების ფუძემდებელია, შეიძლება ითქვას, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ყოველ დილას რუსეთს უთხარით, რომ ის არის ოკუპანტი. რუსეთი ოკუპანტია. შევხვდებით ორშაბათს 19 საათს. ნახვამდის.